მესამეგზის არასამთავრობოთა ინიციატივით შექმნილი საკოორდინაციო საბჭო ხელისუფლებას და ოპოზიციას მოუწოდებს 9 აპრილს არ დაუშვან ძალადობა და დამოუკიდებლობის დღე სამოქალაქო დაპირისპირების დღე დააქციონ. 9 აპრილი ჩვენ გვესახება, როგორც არის გლოვის დღე, არის დემოკრატიის დაწყების და გახსენების დღეა და 9 აპრილი არ შეიძლება სხვანაირ ამში გადაიზარდოს. ადვოკატთა დამოუკიდებელი ასოციაცია, მეომარ ვეტერანთა გაერთიანებები და დიასპორების წარმომადგენლები 9 აპრილს აქციის დაგეგმვას მიზანშეწონილად არ მიიჩნევენ. ყოველთვის როცა შიგნით ხდება ესეთი დაძაბულობა, ასეთი არეულობა, ასეთი საშინელება, რაღაც დაპირისპირება ქვია, ყოველთვის გარე ძალა ამით სარგებლობს და მის თავის სურვილებს ასრულებს. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ამ ორგანო მესამე გზა, რომელიც დღეს შეიქმნა და არის შექმნილი და ქვია მესამე გზა, დავდგენ მათთან ერთად და ერთად ვიბრძოლოთ მშვიდობიერთი და გადასარჩენ ჩვენი ქვეყნის მომავალსაც. კენჭისყრის საფუძველზე მათ მიიღეს გადაწყვეტილება. მხარი დაუჭირონ კათალიკოს პატრიარქის ინიციატივას და ამ დღეს პატივი მიაგონ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში დაღუპულ გმირებს.